Оми Украина сидап параллеле би сакартвелостан. Сторидес кахлаут чуэн дгэвандели тема, ромузец конфликтологи сосовахт ангашвили саубрэпс. Моге салме бит батону сосом адлобас гехты тими сатус роми гэбт гадэ цема шимона цилэ обас. Чуэн тави дануэ рогурцки дайц ол на титми серти твэ ауга мим динаре обсоми Украина сидап. Амир титу исман зилзэ дзалиян бэори параллеле ягму вачинет картул реал обастан туна циги ваурьетас руацалис агустос сомтан. И раб параллеле бзэ шагидзлия ты саубрат, он дац истрац тавидан сакмау дым дзиме сценарит дайцко, ай эс голапери рамдена таарис кавширши, имастан рац хтебода орьетас руацал сакартолоши. Пока, моге салмеби, моге салмеби чуэс макуребец. Параллели, раткмау да им тавитве, ико залиян беори сакартолосу да украинастан мимартебаши, Кэди Цитром, Арабхолот Русети, Канихилов, да Сакартугус, да Украина, Эрти, Джачуис, Хвада, Сваргула, Арамет, Европа, Литана, Мегопруба, Асе, Шерте, Були, Штаты, Би, Сарчерс, Организации, Би, Залисмири, Блоке, Би, Магальтат, НАТО, Канихилов, да Эртат, Сакартугус, да Украина, Эрт, Пакет, Я, ну, само мало, ту, да уша, Лохтебо, да НАТО, Сгапартуем, Амбусаулетит, Икнебо, да, Икнебо, да если ты молодый не бюром, Сакартвело, да Украина, у нас купили хо, эртат мире були. Вот это Еврокавширши, а себе, вот НАТОС блокши. Сейчас я бамися, ты с Гаремоеба, Русетма, Каргатицо, да, да, Сваташорис, Гааш, Гера, Кидец, да, ту Гарсу, такой декемберши, Нисмир, Гагете були, ультиматум, да, Саулет, сам пару садми, да, НАТОС блоки садми, да, Шерте були штаты бисадми, дипломати ули, если так. Эпистоларули мимо церером кондат, тавис мутхонеби садат церилоби да апексира Русетма, и пирда пирико, чамонатуалши Сакартвело да Украина, ром из эцинаамдегебо да амквекнебис НАТОში гацевриадебис. Да шесабамисат, рогоц дасаулети, да асеве Русети, эрт пакетши, эрт сакмет ганихилавда Сакартвелос да Украинис геополитикур там укидебули вас. А мы то марисрум, если титон уамрави набиджеби, ромели цикдуме вода, а то оривем хрида, ори дапиги спиребули, ткат банаки с мхридан, ам набиджебши сакартуру до Украина полуцико эрт пакетат муазребули. Да шеса бамисат, ам болу периодчи родесац активур пазаши гадавида, русети самхедро мокмедебеби, чуэн эс... Принципши гавиарет упе ориятас рвацелц. Украина гадис эхла имас, рачон ориятас рвацелц гавиарет. Но русеби максимаурат стилобен, ром НАТОС агмусаулетит капартоэба шиачерон, да эс арис орет, эс омиц амис гамоулинеба зустат. Рац эхла хтеба украинаши арис Путинис геополитикури авантиура, да тавис, сепкат, позициебис гасампареблат, цавида исет... Авантюру на бичзе, расац украинаши самхедро ом шечра куя, да омис дацкеба куя. Тунца ис арарквеус омс, имитом ром омис дацкебас, киде цота сва юридиули, ткат, цина пиробеби окс, ман да арква ес рогот спецоперация, да бунебривия, а ес спецоперация гада изарда сори туге омис пазаши, да омис пазаши гада зардили. Ес эти конфликты, агарата, помешнёва, раз да, асарам, соплю магикуа, рогоц, дартхма, арам холод Украинезе, арабет, тел цивилизациюр, сеткват, арчеванзе, дасаулети Сампарозе, да, фактобривет, сеткват, Путинма, кидевет хел, схапорбит, вот, гаиме урару, масапс, сашинного тавалебеби, и северогоц, Косово, сарьере, бездрос, даим укра, да шемдек Сакартвелоши шемоичра, аналогиури гаак ета Украинаши, сторет им дипломатиури мимо церис дрос, рац Америки Шертебул Штатебис да НАТОС самхедро альянстан мимартебаши гаимат. Эс арис эрти, эсэ ткват, джачуис, свада сваргули, да саболо джамши эрти моцемулоба Сакартвелоса да Украинастан мимартебаши, рогоц дасаулури сампарос,
ასევე რუსეთის პოლიტიკური ესტაბლიშმენტის. Тех, კიდევ ერთი პარალელი შეიძლება იყოს ის, რომ მაგალითად საქართველოში, უფრო სწორად, აი აქ ანალიზი მინდა გარკვეულწილად, საქართველოში ომი გაგრძელდა 5 დღის განმავლობაში, პროგნოზი იმისა, რომ უკრაინაში რუსეთი გაიმარჯვებდა, პრორუსულ ძალებს ჰქონდათ 3 დღე, 3 დღიან ვადას იძლეოდნენ იმისას, რომ უკრაინა დამარცხდებოდა, რეალურად თითქმის ერთი თვე ხდება, რაც უკრაინამ გაძლო და გაძლო თან ძალიან მეტკრად. Тумца ту гавихсенем тай им პირველ ორ დღეს როდესაც გამოვიდა უკრაინის პრეზიდენტი და მან გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით რომ თითქოს და უკრაინა მარტო დარჩა იმ ეტაპზე რომელსაც ძალიან ხშირად ახლაც იყენებენ ხოლმე ხშირად პრორუსული აზროვნების მოქალაქეებიც კი იყენებენ ამას თუმცა ჩვენ ნახეთ უპრეცედენტო თანადგომა მე ვაინტერესებს აი რას ფიქრობთ თქვენ როგორც კონფლიქტოლოგი უკრაინის ამ ერთსულოვნებამ თუნდაც ძალამ, რომელიც მან იმ 3 დღის განმავლობაში აჩვენა, განაპირობა თუ არა, ასეთი ძალით ჩართული იყვნენ სხვადასხვა ქვეყნები და ეკისრებინათ მათ გრძელვადიანი სანქციები რუსეთისათვის და ეჩვენებინათ ის ერთობა, რომელიც რეალურად დღეს ნამდვილად არსებობს. Და აი, რამდენად საკმარისია ესეც, რომ ვთქვათ. Ძალიან საინტერესო კითხვაა და შევეცდები ასევე საინტერესო პასუხით გიპასუხოთ, იმიტომ რომ გარკვეული შემხებულობა მქონდა ამ საკითხებთან დაკავშირებით, რასაც ჰქვია, ვთქვათ, პროგნოზები რუსეთის სამხედრო სამრეწველო კომპლექსის მიერ და სადაზვერო სამსახურების მიერ გაკეთებული და მიწოდებული ინფორმაცია პუტინზე, თუ რისგან შედგებოდა და ასევე მე მაქვს გამოცდილება უკრაინელებთან გარკვეული სახის ურთიერთობა, მაგალითად უნდა აღინიშნოს ის, რომ 2014 წლის შემდეგ, როდესაც დონბასის ნაწილობრივი ოკუპაცია განახორციელა რუსეთმა, მან ჩათვალა, რომ უკრაინა არ არის ისეთი მძლავრი სამხედრო პოტენციალის ქვეყანა. დიდი ნაწილი უკრაინაში ცხოვრობენ რუსულენოვანი, ვთქვათ, განსაკუთრებით აღმოსავლეთ ნაწილში რუსულენოვანი მოსახლეობა, და შესაბამისად იქნებოდა ძალიან მარტივი და ადვილი აი ამ ხალხთან, ვთქვათ, რაღაც სამხედრო სპეციალური ოპერაციის ჩატარების გზით იმ ხელისუფლების მოცილება, რომელიც ფაქტიურად იყო და არის ეს უკრაინაში. მაგრამ ეს გეგმები რუსეთისა არ განხორციელდა, იმიტომ რომ უკრაინამ, მისმა ხელისუფლებებმა და უკრაინულმა არმიამ გააკეთა დასკვნები 2014 წელს დამარცხებული აი იმ საბრძოლო მოქმედებების დროს, როდესაც ოკუპირებული იქნა დონეცკი და ლუგანსკი. არამთლიანად, რა თქმა უნდა, ადმინისტრაციული საზღვრების დიდ ნაწილს ისე უკრაინა აკონტროლებდა, მაგრამ იქ მიმდინარე საბრძოლო მოქმედებების დროს უკრაინის არმია რამდენჯერმე მოექცა ისეთ ალყაში, როდესაც გარკვეულწილად სერიოზული პრობლემების გადალახვა მოუწია. აქედან გამომდინარე უკრაინელებმა გააკეთეს სერიოზული ანალიზი და საერთაშორის ეს ყველაფერი დღეს უკვე ჩანს და სახეზია უკრაინული არმიის წარმატება. ერთ-ერთი შეხვედრა გაიმართა საქართველოს დასავლეთ პარტნიორებთან 2015 წელს, მე მაშინ პარლამენტის წევრი გახდი და გერმანიაში მიუნხენთან ახლოს ჩატარდა ძალიან საინტერესო კონფერენცია საქართველოს პარლამენტარების და უკრაინელი პარლამენტარების მონაწილეობით, რომლებიც სამხედრო და თავდაცვის კომიტეტის წევრები ვიყავთ. იქ შეხვედრები იყო როგორც ევროპელი სამხედრო ექსპერტების, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო გენერლების მიერ და გარკვეული გაზიარება იყო, ვთქვათ, შტაბეჭდილებების. და ამერიკელები, რომლებიც უკრაინაში მუშაობდნენ, ისევე როგორც თავის დროზე საქართველოში შევარდნაძის დროს, რომ ამერიკელი სპეციალისტები ქართულ ჯარს როწვრთნიდნენ, დაახლოებით ასეთი საქმიანობა განავითარეს უფრო დიდ მასშტაბში, რა თქმა უნდა, უკრაინის სამხედროებთან. თავისთავად ცხადია, მასშტაბი დიდი იქნებოდა, იმიტომ რომ უკრაინა არის 42 მილიონიანი ქვეყანა და საქართველო 4 მილიონიანი და თითქმის 10-ჯერ უფრო დიდია, ხო, უკრაინის მასშტაბები საქართველოსთან შედარებით. სწორედ აქედან გამომდინარე ამერიკელების მასშტაბი სამხედრო საქმიანობის უფრო დიდი იყო და უნდა ითქვას, რომ უკრაინის საპარლამენტო დელეგაციას მიუნხენში მოუწია გარკვეული საყვედურების მოსმენა ამერიკელი ექსპერტებისგან, იმიტომ რომ კორუფცია, რომელიც იყო უკრაინის ჯარში და რომელიც არის საბჭოთა მემკვიდრეობა და იცით რომ ეს დედოშინას რო ეძახდნენ, თქვათ ეს რთული მანკიერი მომენტები, რომელიც იყო ჯარში, ასევე
დღევანდელი რუსეთის კორუფციული სისტემა ჯარში და არ ვაჭარბით, იმიტომ რომ ერთ-ერთი თავდაცვის მინისტრი სერძიუკოვი ამის გადაყვა ამ საქმეს და კონტროლის შესაბამისმა სამსახურებმა იმდენად დიდი დარღვევები აღმოაჩინეს, რომ რო არა მისი ძალიან ახლო კავშირები პუტინთან, ის ალბათ დღესაც იქნებოდა ციხეში. Да, შესაბამისად, ეს უკრაინული ჯარი 2014 წელს იყო რუსული ჯარის კაიდაზე მოწყობილი და პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ დონბასში 2014 წელს ერთმანეთის წინაშე წარსდგა ორი რუსული სპეციფიკურობით დამახასიათებელი არმია, რომელშიც უფრო მძლავრმა და დიდმა რუსულმა ჯარმა მოახერხა წარმატების მიღწევა. Მაგრამ უკრაინელებმა კიდევ მეორე გამოიტანეს საჭირო დასკვნები და აი ამ კონფერენციაზე მიუნხენში ამერიკელებმაც და ევროპელებმაც უთხრეს, რომ ჩვენ ვდებთ გარკვეულ კაპიტალს გადამზადებაში უკრაინული ჯარის, მაგრამ თუ თქვენ არ განთავისუფლდებით კორუფციისგან, მაშინ ეს ყოველივე იქნება უშედეგო. და თუ თქვენ გინდათ, რომ ქონდეთ სამშობლო, მაშინ უნდა გათავისუფლდეთ იმ ადამიანებისგან, იმ კორუფციული სისტემისგან, რაც არის უკრაინულ ჯარში. Да тут кен гиндат убралот пули ишовот да финансуре ткери пиради кетилдреоба гаимқарот ис мимртавда самхедро системаше чартул адамებს машин ткен амас муахерхებთ гекнебат упро дидари вткват мети симдидре маграм ткен агар гекнебат самшо а исети дамокидебулеба кондат америкелებს украинელებისადმი да როგორჩანს украинელება ეს гаიგეს карго да мат 2014 წელს საკუთარი ჯარი გადააწეს იმ ყაიდაზე რომელიც არის დასავლური მიდგომები, უფრო რაციონალური, კორუფციისგან დაცლილი და რა თქმა უნდა კიდე სულისკვეთებით ამაღლებული და გაძლიერებული ჯარი მიიღეს. შესაბამისად, ხედავთ, რომ ყველა სახმელეთო ოპერაციაში უკრაინელები იმარჯვებენ. უკრაინელებისთვის ეს არის სამამულო ომი. რუსებისთვის, იმ ჯარისკაცებისთვის მოტივაციას არ წარმოადგენს უკრაინაში გარკვეულ სამხედრო ოპერაციებში თქვა თავის დადება. თავდადებული რუსი ჯარისკაცი მე ამ ომში არ მინახავს, მიუხედავად იმ ფეიკებისა, რასაც რუსები აცხადებენ, რაღაც ლეგენდის დონეზე ერთი-ორი ჯარისკაცის ქმედებას, ეს არის ტყუილი, იმიტომ რომ ასეთი რამე არ დაფიქსირდა და არც დაფიქსირდება, იმიტომ რომ მოტივაცია არ აქვს რუსის ჯარს. რატომ უნდა გაწიროს თავი? ამის მოტივაცია არ აქვს და თქვენ ხედავთ, რომ ყოველ დღე და ბოლო პერიოდში უფრო იზრდება ჩაბარების, ტყვედჩაბარების ფაქტები. Да, гушин, наверное, ერთ-ერთმა რუსის ჯარისკაცმა თეთრი დროში საკუთარი ტანკი მიაყენა და ჩაბარდა თავის ტანკიანად უკრაინის შეერაღებულ ძალებს. ერთადერთი უპირატესობა, რაც შეერჩა რუსებს, ეს არის შორი რადიუსის რაკეტები, ახლო და შორი რადიუსის რაკეტები, ისკანდერის ტიპის, ახლა გამოიყენეს კინჟალის ტიპის ზებგერითი რაკეტები, რომელიც შედარებით უფრო ახალია და უნდა აღინიშნოს ობიექტურობისთვის, რომ ასეთი ტიპის შეიარაღებაში ამერიკელებსაც უსწრებენ რუსები, ანუ სარაკეტო და იმ თავითვე ოდითგან ასე იყო, რომ სარაკეტო შეიარაღებაში რუსები საკმაოდ დაწინაურებულები იყვნენ, თუმცა კინჟალის გამოშვება ახლა ხანს მოახერხეს რუსებმა, თუმცა ესეც აღსანიშნავია, რომ იყო ძველი საბჭოთა კავშირის დროინდელი, ესე ვთქვათ, მონახაზი, უბრალოდ ახლა ამ პუტინის ეპოქაში მოხერხდა ამ რაკეტის გამოშვება. ის გამოიყენეს კიდე ორჯერ თუ სამჯერ, აი ეს ვთქვათ, რაკეტა უკრაინაში, მაგრამ მხოლოდ ამ სარაკეტო დარტყმებით და საავიაციო დარტყმებით, სადაც მეტნაკლებად შეიმჩნევა რუსეთის უპირატესობა, უკრაინული ჯარის სულისკვეთების გატეხა შეუძლებელია. და კიდევ მეორე, უკრაინელებისთვის ეს არის სამამულო ომი. ისინი ცდილობენ მაქსიმალური ზიანი მიაყენონ რუსულ არმიას, გამოფიტონ დრო უკრაინელებზე მუშაობს და არა რუსულ ჯარზე. მით უმეტეს ახლა გაზაფხულდა, წეც უკვე შეიმოსება თქვა თავისი შესაფერისი, ესე ვთქვა, კამუფლიაჟი, რასაც პარტიზანული ომის გაჩაღების საშუალება უკვე განუზომლად გაიზრდება უკრაინული ჯარის. Да фактобриват украинელები, რაც უფრო მეტი დრო გავა, გამოუსწორებელ ზიანს მიაყენებენ რუსეთის არმიას და მე შემიძლია ვთქვა, რომ ფაქტობრივად პუტინი დენაც პუტინი იგი არა, ზოგადად პროცესი, რაც ახლა მიმდინარეობს, დავაკმევდიაზე ასე დენაციფიკაციიდან დეპუტინიზაციამ. Ანუ ფაქტობრივად პუტინმა დაუშვა გამოუსწორებელი შეცდომა ამ თავისი გეოპოლიტიკური ავანჯურით და ფაქტიურად შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ მალე დავემშვიდობებით ევროპის უკანასკნელ, ესე ვთქვათ,
империяс, ромелиц, чесабамисат, арис, ая метабзе, сукхат, Европаши. Европа суканаскрели империяс, тацемис эпокаши цхороб чуэн. Тад ама чуэн мален нахат, та мален дави нахат, ром Украина амамшиц гаймарджуэс. Та ис экономикури санкциеби, рацарес дацесебули, Русетис цинаамды, ай эхлаверо моухсна, дгесве. Дахлобит рандениме атеули цели дашчивдеба, ром омамдел экономикур нишнулс, миахцуёс Русетис, сэткват, Тунца санкции биск идеверт пакет сам задебен да идеверт пакет се саубробен мохсна счерчероби таравинара пирос. Батано се сочен паралеле би ту саубробт залиен карги цина дадебе би гаишгрет Украина стан ми марте башират кмо да залиен карги арогур гаишар да Украина уриятас тотхмети цлидан уриятас сотста орцламде. Пирол рикшал бат майнс колапери коистром ткендайц бат саубари митра егона русец. Реалурат алмучн даром из Русული пропаганда, разец чуен ძალიან ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე, სწორედ აი ამ რუსული პროპაგანდის მსხვერპლი თვითონ რუსეთი და პუტინი გახდა, იმიტომ რომ მას ეგონა რომ სამ დღეში შეძლებდა უკრაინის დამარცხებას, მაგრამ ძალიან კარგად აღნიშნეთ, რომ 2014 წლიდან დღემდე უკრაინამ გაიარა ის ეტაპები, სადაც მან საკუთარი თავი და საკუთარი ჯარი გამოზარდა. Მე მაინტერესებს, რა სიტყვით, რა ვისწავლეთ ჩვენ, რა ისწავლა საქართველომ 2008 წლიდან 2014 წლამდე, თუნდაც იმიტომ რომ ჩვენ უკრაინას 2014 წელშივე აღვიქვამდით, რომ ეს იქ განვითარებული პროცესები იყო ძალიან ახლოს ჩვენთან და ბევრი რამე უნდა გვესწავლა. 2008-დან 14-მდე თუ 14-დან 2022-მდე რა ისწავლა საქართველომ და არის თუ არა თუნდაც აი რაზეც ხშირად საუბრობენ ხოლმე, რა იქნება იმ შემთხვევაში თუ რუსეთი უკრაინაში დამარცხდება, ზოგიერთი საზოგადოების ზოგიერთი ადამიანი პროგნოზირებს იმას, რომ შეიძლება განრისხებული და გაბრაზებული რუსეთი მოტრიალდეს საქართველოსკენ. Არის თუ არა ესეთი მოლოდინები, რომ შეიძლება საქართველოშიც იყოს მოსალოდნელი სამხედრო კონფლიქტი? Და რა გვაქვს ჩვენ ნასწავლი, რითი დავხვდებით, გვართ თუ არა მზად აი ამისთვის? Საინტერესო კითხვაა, ბუნებრივია. ყველანაირი განვითარებისთვის უნდა ვიყოთ მზად. Საქართველო 2008 წლის გამოცდილებით, რომელმაც ვთქვათ იმ პერიოდში გარკვეული წინააღმდეგობა გაუწია რუსის ჯარს და ჩვენი ჯარისკაცების, მე მინდა გითხრათ, ყველა სახმელეთო შეტაკება ქართველი ჯარისკაცების გამარჯვებით დასრულდა 2008-ში. უბრალოდ განუზომლად დიდი უპირატესობა ჰქონდა ზეცაში და თქვენ წარმოიდგინეთ უკრაინის ერთადერთი თხოვნაც და მოთხოვნაც დასავლეთისადმი არის ის, რომ максимаурат дакетон украинис ца შესაბამისად ეხა წარმოიდგინეთ უკრაინას როცა ამხელა პრობლემები აქვს საწინააღმდეგო თავდაცვის სისტემებში საქართველოსთვის რამდენად სერიოზული გამოწვევა იქნებოდა ვთქვათ იგივე პრობლემა რუსეთის წინააღმდეგ და რომ არა საჰაერო სივრცის კონტროლი მე დარწმუნებული ვარ უზარმაზარი ზარალით გაბრუნდებოდა რუსეთი 2008 წელს ზოგადად შეცვლილია ესე ვთქვათ გეოპოლიტიკური მოცემულობა მსოფლიოში. რუსეთი ამ ომიდან არ მგონია იმდენად ძლიერი გამოვიდეს და მე კიდევ ვიმეორებ რომ ეს ომი იქნება პუტინის ესე ვთქვათ უკანასკნელი ვთქვათ ეპოქის დასასრულის დასაწყისი საკუთარი მართველობის რუსეთში და აქედან გამომდინარე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრი რამე შეიცვლება, ზოგადად შეიცვლება უსაფრთხოების საერთაშორისო სისტემები, მიდგომები და ვფიქრობ რომ საქართველო ამ კუთხით უნდა იყოს მზად. ბუნებრივია ისმის კითხვა რომ თუ ომი დაგჭირდება როგორ მოვიქცეთ და რა უნდა გავაკეთოთ. რა თქმა უნდა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ მაქსიმალურად თავიდან იქნას აცილებული სამხედრო კონფლიქტი მათ შორის დამარცხებულ რუსეთთანაც. თუმცა ჩვენი ქვეყანა დღემდე ამით პანიკაში არ მოჩავარდეთ ვინმე რომ აი რა უგეშველება და რუსეთი თუ აქეთ მოიქნევს კუც და შემოვა საქართველოში ჩვენ როგორ უნდა მოვიქცეთ, როგორ უნდა მოვიქცეთ და ისე უნდა მოვიქცეთ როგორ ჩვენი წინაპრები იქცნენ და მაქსიმალურად კიდევ მეორე ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ ჩვენ მოვახერხოთ ეს კონფლიქტი თავიდან ავიცილოთ, მაგრამ ძალიან დიდი ეჭვი მაქვს რომ რუსეთმა გაბედოს და საქართველოში შემოვიდეს იმ ზიანის მე რაც ახლა ადგება რუსეთის ეკონომიკას, რუსეთის თავდაცვის მინისტროს სამხედრო სამრეწველო კომპლექს, ცოცხალ ძალას, იმ რესურსებს, რაც რუსეთს აქვს, ამოწურვადი ეს არ არის, ვთქვათ ისეთი საბჭოთა კავშირი არ არის რუსეთი. საბჭოთა კავშირი იყო
геополитикури сивце, ромелиц соплиос нахевар саконтролебда. Та мец киде. Та Русети, ту атков, ткен, им сивцис контролиц ки учирс, имитом ром, садац сахемцику, имитом ром, мас, эхла, рас, рац сус рога агету, сарис цорет, сапчута кавширис параметребис нахеварзе майнц ром гавитес. Ану, Украина шемуиртос, Белоруссия аудис Евразию кавширши, а захетида или рандениме азиури кэхан. Да, Америка Аукасия. Амитом, джер, им сивдуау резецкий аранис, им изнахеу резецкий аранис, гасули, ткат, рад сапчута кавширис конда, та эхла аму мисты мэру. Украина икца русули империули амбициебис месапла. Та мэ, залян, диди ечу мэпаре, баром, русец дарчес им из потенциали, ру сакартолуши киле хелахали оми гаачатус. Та дамеджерет, та дамерцмунет имашиц ром, ту даушат Украинаши, та эс албатоба амисарис, 90% асидан, русети икнеба царуматебели, машин Путинс диди дрия руцерия хелисуплебаши копнис. Имитом ром, джарс, армияс да русул сазогадоебас арупарс дамарцхебули лидер. Русули сазогадоеба арис ацхобили мтарис хатзе. Мтарис хатзе гареше русули сазогадоебас арсебоба ашеудзе. Родесат русул сазогадоебас аус мтарис хате, мас чирдеба гмири. Эс мтере вигаца мхоуна да амарцхус. Эс вигаца онда икос гмири, ромелиц амарцхебс мтерс. Ам моцемулобаши чуэнехла расац укурет, хо русет украинис омис дрос. Эс русис гмири Путини марцхдеба украинил халхтан. Шесабамисат, русули сазогадоебистуис, русули азронебистуис, дамарцхебули лидери арис миугебен. Дамерцмунет, ძალიან მალე, ჩვენ უკრაინის ომის მერე დავინახავთ სამხედრო ბუნტს ან რაღაცა ასეთი ტიპის ქმედებებს, რომელიც უზრუნველყოფს პუტინის ჩამოცილებას ხელისუფლებიდან. ასევე კიდევ ერთი რამ არის, მე დავწერე ჩემ სოციალურ გვერდზეც, რომ როდესაც პუტინმა ბრძანება გასცა, რომ მაქსიმალური მზადება დაეწყოთ ბირთვული იარაღთან დაკავშირებით და გარკვეული წვრთნები ჩაატარეს, ამით კუნთები ათამაშე, ესე ვთქვა, აი მაშინ ვთქვი, რომ Путинმა ხელი მოაწერა თავის სასიკვდილო განაჩენს, თვითონ მოაწერა. Იმიტომ რომ ჩინეთმაც კი, რომელიც არის, ესე ვთქვათ, პარტნიორულ ურთიერთობაში რუსებთან, ხმამაღლა დაგმო რუსეთის მიერ ბირთული იარაღის ხსენებაც კი. Და აი ეს მომენტები რუსებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. Და მართლა ესე არ არის, რომ კნოპკა მხოლოდ და წითელი რაღაცა, რომელსაც დააწვება პუტინი და რაკეტებს გაიცვლის. Путинс тунда амис гакетеба, мас ме вфикроб, ром амис сашуалебас ар мисцебен. Да вфикроб имасац, ром эс гамоцдилеба русетши арис 1962 წელს, როდესაც аналогиური მუქარა განახორციელა ხრუშოვმა ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ, როდესაც კარების კრიზისი შეიქმნა. სწორედ ასე საიდუმლო ვითარებაში ხრუშოვი იქნა გადაყენებული თანამდებობაზე. Да, мовида мис мере уке ахале лидери Леонид Ильязе Брежневи, რომელიც მე რაღაც გარკვეული წლების განმავლობაში უხერხვანელა საბჭოთა კავშირს. ხრუშოვი იქნა გაწეული გვერდზე, იმიტომ რომ ბირთული იარაღით მუქარა არის თვითმკვლელობის ტოლფასი მუქარა. Და თუ პუტინი ამაზე წამსვლელი თვითმკვლელობაზე, ამაზე მისი გარემოც არ არის თანახმად. Და შესაბამისად მას დიდი ალბათობით, თუ დიდი ზიანი მიიღო უკრაინაში და ასე იქნება, ასეთი პერიოდი ჩანს, ის თავისთავად ცხადია საქართველოსთვის ვეღარ მოიცილეს. Და ელემენტარულია, რომ თუ იგი გაიმარჯვებდა უკრაინაში, მაშინ 100% შეიძლება ვევარაუდნა, რომ საქართველოსიც იგივეს გააკეთებდა. Ანუ ამიერკავკასიის კონტროლს მოინდომებდა თუნდაც ელემენტარულად იმის გამო, რომ დაეშანტაჟებინა, ესე ვთქვათ, ბაქო სუფსა, ბაქო ჯეიხანის აი ამ ენერგოდერეფნით, რომელიც კავკასიაზე და საქართველოზე გადის თურქეთისკენ და შემდეგ ევროპისკენ. და აზერბაიჯანული ნავთობის კონტროლს მოახერხებდა პუტინი. და თავისთავად ცხადია, მისი გავლენა ამ სეგმენტში გაიზრდებოდა. მარტო ამიტომ შემოვიდოდა საქართველოში ყველაფერს თავი დავალოდო, თუ უკრაინაში იქნებოდა წარმატებული. მაგრამ რუსული იმპერიული ამბიციების მესაფლავი არის უკრაინა. Винайда ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ ორივე მხარე სხვადასხვა ინფორმაციას ავრცელებს ერთმანეთისგან განსხვავებულს, რუსები მალავენ თავის დანაკარგებს, ორი მარტის მერე მათ არ გამოუფეხნებიათ საკუთარი დანაკარგები და ის ორი მარტის დროსაც ერთი კვირის თავზე
იყო დაახლოებით 500 ადამიანი გარდაცვლილი. იმის მერე გავიდა სამი კვირა. რუსები ვერ ახერხებენ ობიექტური მონაცემების თქვათ გამოქვეყნებას. ეს ყველაფერი ცხადია უკვე თანდათანობით საზოგადოებისთვის, თუმცა რუსული საზოგადოების ძალიან დიდი იმედი არ მაქვს, იმიტომ რომ ძალიან ყავთ დაშინებული და ეხლა ბოლოს ჩატარებული გამოკითხვებით მხოლოდ კი არა 72% არის თანახმა, რომ იწონებს პუტინის გადაწყვეტილებას უკრაინაში შეჭრასთან დაკავშირებით. მაგრამ ეს იმდენად სახიფათო პროცენტია, ეს 72%, რომ როდესაც ის გააცნობიერებს, რომ უკრაინაში კი არ გაიმარჯვა, არამედ დამარცხდა, ეს 72% მომხრეებიდან იქცევა მტრებად პუტინის. ოღონდ ამას ჭირდება დრო და აი ამ დროს თვითგადარჩენის ინსტინქტი მის გარემოცვას უფრო უკარნახებს, რომ მაქსიმალურად სწრაფად პუტინი გასწიონ ამა თუ იმ ფორმით პოლიტიკური ასპარეზიდან. ეს გამოცდილება რუსეთს აქვს, საკმარისია ძალიან ბევრი მონარქის გახსენება, უკანასკნელი მეფე ნიკოლოზ მეორე რუსეთში, მთელი მისი ოჯახი გაჟლიტეს იმისათვის, რომ ისინი აღარ მობრუნებულიყვნენ ხელისუფლებაში, ასევე პავლე პირველი, მაგალითად 1801-ში საკუთარმა შვილმა ალექსანდრე პირველმა გაიმეტა ტახტისთვის, მან კარგად იცოდა, რომ მამამისის წინააღმდეგ მზადდებოდა ესე ვთქვათ ამბოხება. და ასე შემდეგ, და ბრეჟნევის და ხრუშოვის მაგალითიც მოგიყვანეთ. სტალინზეც ფოტოშოვის ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია, რომ მას მიეხმარნენ ესე ვთქვათ გარდაცვალებაში და ეს არ იყო მისი ბუნებრივი სიკვდილი. ისე რომ რუსეთს ეს გამოცდილება აქვს და პუტინიც უკვე ვეღარ აკონტროლებს შესაბამისად იმ სივრცეს, უახლოეს გარემოცვის ვთქვათ იმ ასპარეს, რომელიც ფაქტობრივად სასიკვდილო განაჩენით ემუქრება მის უახლოეს გარემოცვასაც კი. ამიტომ ისინი გააკეთებენ ყველაფერს, რომ პუტინი მალე აღარ იყოს და ჩვენც დავიწყოთ მზადება პოსტპუტინისტური ეპოქისთვის. მე ვფიქრობ, დიდი დრო არ დარჩენილა აქამდე. და ეს ალბათ ასე იქნება. დიდი იმედი მაქვს, რომ ასეცაა, თქვენ რაც აღნიშნეთ, ის რომ ახლა თუნდაც ეს ყველაფერი მზადდება, ალბათ პირველ რიგში პუტინმა საკუთარი ქვეყნის ისტორია როგორც მინიმუმ კარგად უნდა იცოდეს და შესაბამისად ეს ყველაფერს ხსნის, მათ შორის იმ პანიკასაც, რომელიც თუნდაც იგივე როდესაც ჩვენ პუტინის ბოლოდროინდელ ჩანაწერებს ვუყურებთ, ჩანს როგორი ფალსიფიცირებულია მისი ყოველი გამოსვლა და ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმას, რომ ეს პიროვნება არის პანიკაში, თუმცა ამას ალბათ ისიც მიუთითებს თუ რა ქმედებებსაც ის ჩადის უკრაინის წინააღმდეგ. მე მადლობა მინდა გითხრათ იმისათვის, რომ იღებდით გადაცემაში მონაწილეობას და დაგემშვიდობთ. მადლობა თქვენ. ნახვამდის. ნახვამდის.